მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო. სამწუხაროდ დღეს ჰიდრომეტეოროლოგიური ცენტრი ცესკოსთან ერთად მუშაობდით და ამიტომ ამინდის პროგნოზს გთავაზობთ 11 საათის დაგვიანებით. მაშასე, საქართველოს ყველაზე დიდ ქალაქებში იმედი გაჩნდა, რომ შეიძლება მალე გამოიდაროს, ხოლო ზოგიერთ რეგიონში ისეთი მდგომარეობა დადგა, რომ ამ პროგნოზით ჩვენ შორს ვერ წავალთ. ორი კვირის წინ ბათუმში დაუბერა ციუმა ჰაერმა, რაზეც მეტეოროლოგები ამბობენ, რომ ის სავარაუდოდ ტრაილერს შემოყვა. ქუთაისში მზიანი ამინდია მოსალოდნელი, ქუთაისში მზიან ამინდს თეა წულუკიანი ეწინააღმდეგება და ამბობს, რომ ქუთაისში სულ მთვარე უნდა იყოს, რადგან მთვარე ღამით ანათებს, ღამე კი ქურდულია. საქართველოს საზღვრებზე ისეთი კარგი ამინდია, შეგიძლიათ თავისუფლად ისე ირნოთ, როგორც ტურისტმა, ასევე ძებნილმა ადამიანმა. უკრაინიდან მოულოდნელად შემოვარდნილმა ქარიშხალმა საქართველოს 20 ქალაქს განსაკუთრებით დაარტყა და მთლიანად არია წინასწარ დაალაგებული პროგნოზი. მთავრობის წევრებს მინდა ვუთხრა, რომ თქვენთვის ოქტომბერში იქნება მუდმივი ცვალებადი მოღრუბლულობა, პერიოდულად წვიმა, სეტყვა, ქარიშხალი, ქარბორბალა და 1000 უბედურება. მეორე ტურისტის მოშესახალ ბანერებზე მოსალოდნელია კოკისპირული სისხლის წვიმა, ცრემლის ნიაღვარი, მეხი, წარღვნა და ცოდის ტრიალი. ცოდვა ბანერებზე დატრიალდება დღისით 8 კმ/წმ სიჩქარით, ხოლო ღამით 10 კმ/წმ სიჩქარით. ასევე მეორე ტურისტის ღარიბაშვილის პირიდან დაუბერას არაადეკვატური ფრაზების უზარმაზარი ნაკადი. დღისით 20-დან 30 ფრაზამდე, ღამით 10-დან 20 ფრაზამდე. ახლა გადმოვინაცვლოთ კვლავ დედაქალაქში. კონკრეტულად იმ უბანში, სადაც მდებარეობს პატრიოტთა ალიანსი. სწორედ მათია დამოკიდებული ამინდის ცვალებადობა. ერთი მცირე წვიმაც კი საკმარისია, რადგან იწვიმებს აქ, იწვიმებს შენთან, იწვიმებს შენთან, იწვიმებს ჩვენთან, იწვიმებს ჩვენთან, იწვიმებს საქართველოში. ამ კვირის განმავლობაში ირაკლი ღარიბაშვილის განცხადებით ცუდი ამინდი არ იქნება, რადგან ამინდი თუ ცუდი იქნება, ის საშელს დაუმატებს. ქართულმა მზემ სერბეთში გადაინაცვლა და ახლა ის სერბეთის სახელით ათბობს მსოფლიოს. ელისაშვილმა განაცხადა, რომ არჩევნების დღე იყო არნახულად კარგი. ბოლო დროს ელისაშვილი ხშირად აკეთებს მსგავს განცხადებებს. სინოპტიკოსები ვარაუდობენ, რომ 2022 წლისთვის პარლამენტარის სავარძელში კომფორტულად ჯდომისგან ალეკოს საჯდომი 22 გრადუსამდე გათბება. ქუთაისში მოსალოდნელია უხვი ნალექი, რადგან პირველ ტურში მერობის კანდიდატი ბოცა წაიქცა. ღარიბაშვილის ბოლოდროინდელი განცხადებების გამო მოსალოდნელია წვიმა ელჭექით. ზოგიერთ რაიონში მოთოვს, ხოლო სოლოლაკის მიმართულებით დაუბერას უღრმესი მადლობების ქარიშხალი 1000 მეტრი წამის სიჩქარით. ბოლოს კი მინდა გითხრათ, რომ ჰაერის ტემპერატურას ქვეყანაში ამომრჩევლის სიით, ხელში პუტკუნა ქალები განაპირობებენ. დღეისათვის სულ ეს იყო, კარგად გრძანდებოდეთ.